როგორ აფასებთ ახმეტის მუნიციპალიტეტის გამგებლის საქმიანობას? არაფრის გამკეთებელი არ არის. შეხედეთ ჩვენ ბინებს, როგორია ბინები, დანგრეული კანალიზაციები ჩვენ არ გვივარგა არანაირად არაფერი. განცხადება სამჯერ დავწერეთ, ერთხელ არ მოგვაქცია იმ განცხადებაზე ყურადღება. ბევრი რამ დაკლია სოფელს, ეგეთი რაც გასაკეთებელი და ყურადღებას არ უნდა აქცევს. პატარა ხიდია გასაკეთებელი და მეორე წელია წყალმა გადააქცია წაიღო და გამკეთებელი არავინ არ არის. ხანიკა უჩივი ვართ, ხანიკა და არავინ არ მოდის. დიდად ვერაფერს ვერ ავხედავ თუ რამე კეთდება. და გალავნები დანგრეული, ვიდეო ხელში გიწერია გადაიღინე. ეგ გახედე. აბა ვინ აკეთებს რამეს? არაფერს არ აკეთებენ. წყალი გავიყვანეს ჩვენთან სოფელში. გზებს აკეთებენ, რა ვიცი, რაც შეუძლიათ აკეთებენ. კვეთი მქონდა წამართვეს, მიველი იმასთანაც, გამგებელთანაც, მერიისთანაც, იმან და აი როგორ შევაფასო აბა მითხარი. 78 მთავრობა გამოიცვალეთ და არავინ არ არის ხალხისთვის. გაქებული და წესიერი ბიჭია. კმაყოფილები არა ვართ ნამდვილად. რა სრულდება აბა? არა დაგვიდენი. გულისკვიერია. არც მინახნია რა ფერის არის, არც მინახნია როგორი არის. არც დეპუტატი და არც ეგ. რაიონში დაკეთდება მე. ბევრი არაფერი ვიცი. რა შეცვლის, ბევრს ვერაფერს ვერ შეცვლის. ახალგაზრდა კაცი პერსპექტიული კაცია. არაფერი ჩას ჩემში და რა ვქვა.